უცხო თქვა ნეტად დღეს შეიძლება თუ საუცხო თარგმანში დაიკარგნენ დღეს ოცნების წარმოადგენლები თარგმანს დაბრალდა საბოლოოდ ოლაფ შოლცის კრიტიკული განცხადებები თუმცა ის საინტერესო ის ხო ნამდვილად თქვა რომ უნდა გაიწვიოთ და ევროკავშირში არ გვაქვს მე მგონი თარგმანი არ ჭირდებოდა დიდად ამბებს და ტონი და გამომეტყველებაც სრულიად ნათელი იყო და ჭირდათ თარგმანი თარჯმანი ბატონ კახა თუ ორიგინალში ხო არ მოისმინეთ შეთხოვით გერმანულად კახა ქემოკლიზე გახარია საქართველოს პოლიტიკური მდივანი არის ჩვენი სტუმარი მოგესალმებით ბატონო მოგესალმებით მეგობრებო მოგესალმებით საუცხოო თემატიკეთ ესე იგი უნდა გავხსნათ ჩვენი დისკუსია მე რასაც უყურებ გვითხარით ამ გზავნილების შესახებ ხო მართლაც თარგმანში არ დაკარგულა მთავარი გზავნილება ესეც ცდილობენ წარმოაჩინონ ხო ანუ რასაც ჩვენებს ის რომ პროპაგანდა თარგმანი აირჩია მთელი ამ ამბიდან მთელი ამ გზავნილებიდან სამიზნედ ჰა სიმართლე თუ გინდათ ანუ მე პირადად არ გამკურვებია იმიტომ რომ გარკვეულწილად სიღრმისეულად ვიცი ასე ვთქვათ საინფორმაციო მანიპულაციის ტექნიკა როგორ უნდა განავითარო მსგავსი ტიპის უხერხული ვითარების განეიტრალებისთვის შენ მთავარია რომ ძირითადი აქცენტი რაღაც მომენტში შეცვალო ზედაპირული სხვადასხვა ასე ვთქვათ შეგნებულად ამორჩეული დეტალით რომელზეც შემდეგ ინვესტიციას ჩაასხავ მათ შორის შენი მედია მანიპულაციის მეშვეობით და აქცენტი იმაზე კი არ კეთდება რომ რეალურად ბატონმა შოლცმა კანცლერმა შოლცმა უთხრა ბატონ კობახიძეს რომ იცით რა არც ერთ ევროკავშირის არც ერთი ქვეყანა არ მიესალმება ამ კანონს იმიტომ რომ უბრალოდ ეს კანონი ჩვენთან არ არსებობს კობახიძე გაიგებდა დუსელდორფში სწავლობდა არ დაჭირდებოდა კობახიძე და არ გერმანული შეუკვეთ სხვადასხვა შეხვედრებს არ კარგად გაიგებდა კობახიძის კომენტარი გაურცელებია უკვე სხვადასხვა სახელმწიფო მედიას ისიც ამბობს რომ აი გაუგებრობები იყო თარჯიმის ბრალი სინამდვილეში არაფერი გაუგებრობა არ არის უბრალოდ ქართული ოცნება ცდილობს საინფორმაციო მანიპულაციების ტექნიკებით რომ ძირითადი აქცენტი შეცვალოს აბსოლუტურად ზედაპირული ასე ვთქვათ თემით რომ ლიც ჩემი აზრით ნამდვილად ვერ მოხერხდა. რა იყო ძირითადი და მთავარი აქცენტი? ძირითადი და მთავარი აქცენტი იყო ის, რომ ფაქტიურად ევროკავშირში ორი ძირითადი ძრავი ქვეყანაა. ერთი არის გერმანია და მეორე არის საფრანგეთი. გერმანია არის ის ქვეყანა, რომელიც ეკონომიკურად არის ყველაზე მძლავრი ინსტრუმენტი ევროკავშირში. მის გარეშე ვერ იქნება ვერც გაწევრიანების პერსპექტივა, ვერც წევრობის პერსპექტივა, ვერც კანდიდატის სტატუსი, ვერც ვიზა ლიბერალიზაციის ან მოცემა, ან ჩამორთმევა. თქვენ წარმოიდგინეთ, ასეთი ინსტრუმენტებიც არსებობს ევროკავშირში. ამიტომ თუ გერმანია შენ მხარეს არ არის, ზოგადად ეს იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ შენ მომავალი ევროკავშირში არ გაქვს და ჩემი აზრით ბატონმა შოლცმა მიანიშნა იმაზე, რომ თუ ეს კანონი იქნება მიღებული, საქართველოს ევროპული პერსპექტივა უბრალოდ ჩაიკეტება. ამიტომ ქართულმა ოცნებამ ანუ მიანიშნა, რომ ევროკავშირი ერთიანია ამ კანონის კრიტიკის დროს და ერთიანი იქნება. აბსოლუტურად, მათ ჩემი აზრით ძალიან კაფიოდ უთხრეს ის, რომ ქართული ოცნების თარგმანი, რომ თითქოს და ეს აგენტების კანონი, ანუ როდესაც მათ პერეფრაზი გაუკეთეს და თურმე უცხო ქვეყნის ასე ვთქვათ ინტერესების გამტარებელი რომ შეცვალეს, ანუ ტერმინი აგენტით, ეს იქნებოდა რაღაც განსხვავებული პათოსის მქონე კანონმდებლობა, არამც და არამც მათ მიანიშნეს ის, რომ ეს არის სწორედაც საქართველოსნაირ გარდამავალი ეკონომიკის და გარდამავალი დემოკრატიისნაირ ქვეყნებში ეს არის სწორედაც დემოკრატიის გაგუდვის ინსტრუმენტი. ეს გააკეთა პრეზიდენტმა პუტინმა 2012 წელს, ეს გააკეთა ცენტრალური აზიის ქვეყნებში, ეს გააკეთა ბევრ ავტოკრატიაში და ეს გააკეთა ბელორუსშიც მათ შორის. კი ამბობთ რომ ეს კი მართლა მეორე ხარისხოვანი, მაგრამ საინტერესოა დასაკვირვებლად ეხა პროპაგანდა იმედი უხდის სამაგიეროს, მე მგონი შოლც ბოლო ახალი ამბავი რაც დადეს რომ გერმანიის პარლამენტმა მხარი დაუჭირა კანონს რომელიც ტრანსგენდერებს, ინტერსექსუალებს, ასე შემდეგ ადამიანებს უადვილებს სახელის და გენდერული იდენტობის შეცვლას. აი და ქვემოთ კომენტარებში არის საოცარი ამბავი, შეგვიძლია ვთქვათ რომ ასეთი ძალა და რესურსი არასდროს დაუხარჯავთ რაიმე გზავნილის გატანაზე ან დეზინფორმაციაზე, სხვა ტიპის დეზინფორმაციაზე, სასწაულის კანონის და განსაკუთრებული მობილიზება ჩანს ყველა ეს განსაკუთრებული მობილიზება ფაქტიურად აი მეხუთე წუთიდან ჩანს, როდესაც უკვე თარგმანი თვითონ გაიგეს, რაც უთხრა ოლაფ შოლცმა, რომელმაც ფაქტიურად გამოაშკარა ამ თელი ისა ის ტყუილების ჯაჭვი, რომელიც ქართულ ზოგადად რუსული კანონის შემოგრუნების შემდეგ რასაც ხედავთ აი იმ რესურსის ხარჯვას სახელმწიფო პროპაგანდისტვის. მე მინდა სხვა აქცენტი წამოვწიო თქვენს გადაცემაში და ეს არის მიზანი. ამაზე სხვათაშორის მე რასაც ვაკვირდები, ბევრი არ საუბრობს. რატომ შემოაბრუნებს? გაქვთ თქვენ კონკრეტული პასუხი, პრაგმატული პასუხი? ყველა სულს ვეკითხებით თითქმის. და სხვადასხვა პასუხები თქვენი გვითხარით. ჩემ ანალიზს გაგიზიარებთ. ჩემი აზრით სამი ძირითადი მიზანი იყო ბატონ ივანიშვილის თავში. ქართული ოცნების თავში ეს არ მოხარშულა. იმის თავში მოიხარშა საბოლოო ჯამში და მან უთხრა რომ ეს ახლა გასაკეთებელია რამდენიმე ადამიანს და შემდეგ ამათ აუხსნეს რომ აი ესე იგი შეფმა თქვა და შესაბამისად ჩვენ ის უნდა გავაკეთოთ. მაგრამ რამ განაპირობა ბატონ ივანიშვილის
Strategiul tău tactic un analiză, pragmatul analiză, amis ucan dabruneba. Ce mi-a zis amis, sami zirita de mizezia, pirueli. Esaris im adamiane bis, organizație bis, marginalizeba, irda pirim nișnolobit, dar tu ești gata să mă șiai. Și s-au alții ori organizații axenit. Ratom amuircies ori organizații am democratei și Europului Fondi, ca nu-i tare bis Europului Fondi, da, America și Egreț o de bulin nedi, hoan. Imitom rom, es ori organizații aris, ore dați în tavari, mamuț rau ebelizana, maciori spina surat, im organizație bis romle bis arcem, bis da acord de bine. Trei, smoțomul obit cartul lui Cineva Sara, cu sos dat hutmet procent zemet, este ton zalien cargatiție. Raunda gake ton imistuis, rom helum nuri manipulații, tos dat hutmeti procenti, gazardon ormuz dat hertmetante. Anunda muahir muahtinon garko uzilat ragatsa tipis khelonuri chareva 60-amde 60 ambuben imitom rom shemdeg 51 ari qos gasakviri egets teknika garko uzilat rom tsimsrebat bufers iketeben 10% daakhloebit shesabamisat anu baton ivanishvili fikrobs rom rogor unda moakherkhot es tu es organizatsiebi romlebsats puls namdvilat miscemin ogomt ara imistvis rom minme dziri gamoutkharon anamed imistvis rom archemnebs daakvirden obyekturat amitom am ადამიანებს რომ შენ ძირი გამოუთხარო მათი რეპუტაცია უბრალოდ უნდა გაანადგუროს მაგრამ რეპუტაცია მარგინალიზაცია აბსოლუტურად მეორე მიზანი არის ის რომ როგორც ჩანს ილია თოფურიას შემდეგ მერაბდვალიშვილის გამარჯვების შემდეგ ქართული ფეხბურთის გამარჯვების შემდეგ მე ყოველთვის ვამბობდი საქართველოსი პოლარიზაცია არის ხელოვნურად მანიპულირებადი წახალისებული საქართველო ძალიან პატარა სამხრეთული ქვეყანაა ყველას იცნობს ყველას მეგობარია კურსელია კლასელია ნათელმირონია ერთად უმუშავია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე უამრავი ქართულ ოცნების მხარდამჭერი მეგობარი მყავს. პირადად მე წარმოიდგინეთ. შესაბამისად ანუ ამ ადამიანებთან მე რაიმე ტიპის დაპირისპირება კი არ მაქვს. ამ ადამიანებთან ჩემთან იდეოლოგიური დაპირისპირება არ აქვს. თუ შენ ქართულ ოცნებას გამოაცლი ხელოვნური მანიპულირების ინსტრუმენტს რომ ისინი დაგეშო შენს წინააღმდეგ, ანუ ზიზღის კამპანია ფაქტიურად ჩემს პირადად ჩემს წინააღმდეგ რომ გაუნეიტრალო ქართული ოცნება ფაქტიურად ელექტორალურ ბაზას ვერ მოაგროვებს, იმიტომ რომ ახალს ვერაფერს ვერ სტავაზობს, განათლებით ვეღარ დაიკვეხნიან. Ის ადამიანები, რომელსაც ინტელექტუალურად რაღაჭკუა მოეკითხებოდა, იმდენ უკაცრავად და სისულელეს იძახიან, რომ უბრალოდ საკუთარი თავი გაინადგურეს და შესაბამისად რა უნდა გააკეთო ხელოვნურად უნდა ანუ მეორე მიზანი ეს არის დაყოფა. აბსოლუტურად. მარგინალიზაცია, მეორე დაყოფა და მესამეც გვითხრა. და მესამე, ბატონმა ივანიშვილმა იცის, რომ საქართველოში თუ რამის გაკეთება გინდა, ერთი ფინანსური არხი უნდა არსებობდეს და ეს ერთი ფინანსური არხი არის ან თვითონ, ან მასთან დაკავშირებული პირები, ან ქართული ოცნება, ანუ მართველი პარტია. შესაბამისად, ნებისმიერი ალტერნატიული ფინანსური არხი, რომელიც დააფინანსებს სხვადასხვა ტიპის პროექტებს, მათ შორის უკიდურესად კეთილშობილ პროექტებს, როგორიც არის, რა ვიცი, ტექნიკის შეძენა მაგალითად მაღალმთიან რეგიონებისთვის, სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანების შეძენა პირობითად სხვადასხვა რეგიონებისთვის, ონკოლოგიული პაციენტების დაფინანსება და ასე შემდეგ. აი ამ ერთ აი ამ ყველაფრის და მიუხედავად მას მიაჩნია რომ ფინანსური რესურსები უნდა იმართებოდეს ერთი არხიდან. ბიზნესი გინდა, პოლიტიკა გინდა, მოდი ჩვენთან, ყველაფერი გექნება. ოპოზიცია გინდა, ოპოზიციაშიც ვიპოვით ჩვენთვის ადგილს. განანძვა გინდა ჩვენი, კი ბატონო, მაგასაც გავაკეთებთ, ოღონდ ფინანსურად ჩვენ უნდა იყოს ჩვენზე დამოკიდებული. სხვადასხვა, ასე ვთქვა, შემოვლითი გზებით. აი ამას აკეთებს. მესამე მიზანი არის ის, რომ ჩაკლას და გაგუდოს მესამე ფინანსური, მეორე ფინანსური ალტერნატიული არხი. ამ სამ მიზანთან ერთად ასევე იყოს ერთ-ერთი ფაქტორი, გარკვეული დირექტივა. მაგალითად, როცა ვინც ამას ამბობს, ახსენებს ყირგიზეთის და სლოვაკეთის მაგალითს იმას, რომ ერთდროულად მოხდა ინიცირება რამდენიმე ქვეყანაში. და ამბობენ, რომ ასეთი დამთხოვები ძალიან იშვიათია პოლიტიკაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს რამდენ რელევანტური ფაქტორია? იცით როგორ არის? მე ვიცი ცენტრალური აზიის ქვეყნების მაგალითით, სლოვაკეთის და უნგრეთის მაგალითით, რომელიც უნგრეთში მაგალითად ეგ კანონი არ გავიდა, იმიტომ რომ აკიმ, ასე ვთქვათ, ევროკავშირის ცენტრალურმა საკანონმდებლო ბაზამ ეს ჩაკეტა, იმიტომ რომ ნამდვილად ანტიდემოკრატიული იყო. მაგრამ პატერნი ეხლა ეგ რუსების მიერ არის ნაკარნახევი, მას აქვს ბატონ ივანიშვილს აქვს რაღაც კონკრეტული ფიზიკური შიშები, არ ვიცი, შესაძლებელია, მაგრამ როგორც ასეთი მოდელი, რომ შენს ძალაუფლებას სწორედაც ძირი ეთხრება დემოკრატიის მხრიდან, თუ ის მუშაობს ქვეყანაში, ეგ არის შემდგარი ფაქტი, ეგ არახალია. იმიტომ რომ ფაქტიურად საქართველოს მოსახლეობა დღეს, ხო, აი ამ გამარჯვებებმა აჩვენა, თურმე ესე იგი, ეს ვითომ და დაყოფილი საზოგადოება რო აი ნაცი, აი ქოცი, ჩემიანი, სხვისიანი, შენ იმას ემხრომე, მე ამას ვემხრომე, მე ჭეშმარიტების მხარეს ვარ, შენ ეშმაკის, ეს არ არსებობს საბოლოო ჯამში. და ეს რომ გამოეცა
ეხლა თანო, ეხლა ხელოვნურად დაჭირდა ცეცხლის შეგნებულად ამაზე შენ თანო. ევროპას რაც ეხება, იქ მართლა ერთიანია ყველა კვლევა აჩვენებს ამას საზოგადოების აზრი, არჩევანი არის. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ქართულ ოცნებაშიც არის დიდი ელექტორალური მარჟა, ჩემი აზრით, რომელიც შეიძლება 51 ხაზავს, მაგრამ ძალიან მკაფიო წარმოდგენა აქვს გონებაში, რომ მათ რუსეთი არ უნდათ, მათ უკაცრავად არ უნდათ ეხლა მართლა საბჭოთა კავშირში დაბრუნება და ერთი წუთი დაგჭირდა და უცებ კითხავთ, აი როგორ გგონიათ ეს ამბავი ახლა რუსული კანონის შემობრუნება გაიტანს თუ არ გაიტანს, მიუხედავად ამისა, როგორ იმოქმედებს ელექტორალურ გადანაწილებაზე, ქართული ოცნების ამორჩეულის ხმებზე ოპოზიციის მხარეს, გახარიასაც ხომ არ დაემატება ხმები ამის გამო? მე ჩემი სუბიექტური ანალიზი არსებული პოლიტიკური ველის მდგომარეობს იმაში, რომ ქართული ოცნების ელექტორალური რღვევა უკვე ხდება დღეის მოცემულობით. საით წავა ეს, რა პროცესი იქნება, რა დონეზე ღრმად ჩავა, ეს დამოკიდებულია ქართული ოცნების სუფთად ტაქტიკურ გადაწყვეტილებებზე. თუ მათ რეალურად გააგრძელეს ამ კანონის ლობირება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი დაკარგავენ კაფიოდ ევროპულ ელექტორატს და ეს არის დაახლოებით 15-20% მარშა. იმ 35%-დან დიახ, არსებული 35%. დიახ, თითქმის ნახევარ. და თქვენ რამდენს მიიღებთ რო? როგორ გონიათ? ეგ დამოკიდებული იქნება ჩვენს მუშაობაზე. ჩვენი პლუსი არის ის, ჩემი აზრით, რომ ჩვენ ადამიანებს არ ყოფთ არც ნაცებად, არც კოცებად, არც ბიზნესტებად, არც მიშისტებად. ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს პატივცემთ მათი აბსოლუტურად პოლიტიკური მწამსის და იდეოლოგიის თუ გემოვნების მიუხედავად და ჩვენ ამ ადამიანებს აუცილებლად გავაერთიანებთ.